Ես եկի չեմ սաղուբրովդի տրազը հաղաց պունդամենտալ ուր հարա շինական կոնվլիկտ է, կոգնիտուր դիսոնաս է, ռոմլից կատացկվետա հարա վերխերխտեպա, խո, ասե դիսոնաս է, այբ հաղաց պունե պիսացին անդեկոտ մուշով, սե միտորով միստրավիս հարա բենդիրեպս ռոմ ասետույս է գադայիճնաս։ Հոդա, թու ես վերխերխ դեպա, ես անգրևս օրգանիս, հո իծվես դահավադեպաս։ Համշեմ թխոշի լապարակի արիրա, պսիկոսոմատով դահավադեպեպս է, ես Հոմելի չելեպա ամին կոնգրույնտովիս դա դիսոնանսեպիս, շինական դիսոնանսեպիս, շետեկա չամուխալիտես ուկ է սոմատուր ապարաչ, հոս խեղուշի։ Դա ռոտեսաչ, դա սապճոտա կապշիրզրով, դա նեպիս մեր տոտարդար կոգնիտովի դիսոնասովի գարեմով, ռոմասա չեն արջեգիրլի ադայետ հախով, թու վիղացակ իմ ռոմելիգած նոմերի չտիլո կորեաշի ես էի գարդայից հալա, իսի թալպը թես կադրեմ է, խով, ունդա իտի հոտա, թելի չտիլո կորեա Հոմմաց ու ամրավի խալխեսի ծոցլեց այլով, ալբատ նատեսավեպիս, ագրետվ է, Հոմմաց կաղատակա չտիլո կորեյա, դա ակցի ասել, աշիմշի լեպս, ադամիան էպս, այձուլ էպս, մատ ոզդավոտ խսատի մուշավոն, Ձալիան կարգատ իմ սախիով ավարա, դա շենիթավի դահաջերով, ռոգորգանից իշե, թուար դահաջերը շենիթավի, չեն ծուտիմ սախիով եղար, Ստանիսլավսկիս մետոդի է խոյցի, նեցնոբիլի ռեժիսորիս խոր, ուսիս, Նեմիրովիչ Դանչեն Կոստը Ստանիսլավսկիս է, ռոմեց ռասամբովց, ուղետ կետպատ բրեղթիս մետոդիս ական կասխով, իտ Ստանիսլավսկիս մետոդի իտխով դա շտագրձնով, ասես է, շել դա դայիջերով, իս ռասաց տամաշում, շեն թու արդայի ջերը, մաշին ես տամաշի արիքնեպը նամդույրի, դա արիքնեպը սայն տերիսում, առու շեն ունդը շեխույդ եմ, թլիանատ, այդ պերսոնաժիս, պսիկոլոգի աշի, միս էմոցիուր սամպարոշի, իծ ամո դայի ջերով գաղթ է, իս, դա ասե չեմ խոշի կարգիմ սախիով մի խարդոն ու սպեկտակլի շետ գա, ես էիգի ռոտեսաց է սպեկտակլի, իդգմ է բա, սախեմցիպո սեն ասե, մաշին շեն ունդը կաղթե կարգիմ սախիովիրով, արդի եմ դայի Արադա մարդլա գանիցտի դա, իմ դենատ գանիցտի ռո ես էիկի զատախարդավի մոյիկլա, արադա իմ զգաղվ է ես էիկի կուբոշ, մաստան էրթաց ես էիկի չայեսվենով իկ, արադա ռոգործ այի պարահոնեմի ռոգտեմոտ են մի մատի ասոտպատիս մոնեմի, մաստան էրթատ մարխալդ է, ծխենեմի անած դա ասոտխած էվրոր էմոնդի անած, հո, հոդա գեսվի թորած է լապարգի դա, ես էիգի, մեոր եմ խար է շենի, բետնի էրի, մագրամիս բետնի էրի, խար է սաշիշի, շեն Իս սատանա ադա եշմակի է շենչի, ռոմելից կագանատ գովեպս, ռոգոր շել է բայլ դավուշվա, կվեցնոբի էրը չոգվելա, պաշի տեմրաշվորը, կվեցնոբի էրը ծապջոտա ադամիանի, արի սեիգի դասավլուրի կվեղնեմիս ագետի, կվեցնոբի էրը, Գեսմիտ խորով, ռատով դասավորուկ հեղնայուսին, տոյք դեմոկրատի է, մեծ մի դա դեմոկրատի է, խովարը, ամիտով կվեցնովի էր ատարը, մեր ար ագենտորը, դա Ստալինս ես արեսնով, դա շեսանշնավոտեսում, ռույովն է բոդարով,
და ამ გვირაბით უნდათ გაიტანო სახელმწიფო ინფორმაცია და ასე ვთქვათ სახელმწიფო საიდუმლოებები და ასე შემდეგ, არა? ამისა ჯეროდა ხალხს და ეს მართალი იყო, იმიტომ რომ ეს გვირაბი არის ჩვენი ქვეცნობიერი. Და ქვეცნობიერს უნდა იცი რა სუნთქვა. Unda organizmi იყოს არაჩრდილო კორეელი, გამხდარი, გაძვალტყავებული, შეშინებული და ესე იგი ეგ რა ცხოვრება, ერთხელ ვიცხოვრე და ამ უბედურებაში უნდა ვიყო, როგორც ესე იგი ქვეცნობიერი მეუბნება რომ ისუნთქე, იყავე ადამიანი ღირსეული, ხო? რა ერთხელ ცხოვრობ და მოდი კაცად იცხოვრე, ხო? კიდევაც რომ მოკლან ჯანდაბას, ვიდრე მთელი ცხოვრება მონობაში გატარება, თან ესე იგი ნებისმიერ მონობაში, შენი ნებით მონობაში, ხო? ხო და ეს ქვეცნობიერი ხარე აგენტურა არის. ხო, ეხლა დასავლეთის ქვეყნის აგენტი ვერ იქნება, მაგრამ რაღაცა ტრანსცენდენტური ძალის აგენტია, ხო? და შენ იწყებ ბრძოლას ამ რასთან ბრძოლას? იმასთან, რა ჩვენში ადამიანია ნამდვილი, ხო, ვისაც თავის საკუთარი შეხედულება ვინც ეწინააღმდეგება რა ტოტალიტარიზმის და დიქტატურის ასე ვთქვათ მოთხოვნილებებს, ხო? და ვისაც უნდა თავისუფლება, ეწინააღმდეგები, ხო? აი ამ ძალას შენ კლავ და სხეული კი მის მხარეზეა. ამიტომ უყურე ჩვენი ქვეცნობიერი ყველა არის აგენტურა დასავლური სახელმწიფოების, ხო? და ჩვენი კოგნიცია კი არის წესიერად მოწყობილი ის საბჭოთა მოქალაქე კორეელი, არა, ასე ვთქვათ, ის არის წესიერი მოქალაქე და ასე შემდეგ, არა. ამიტომ რა? ამიტომ მთელი კორეა და მთელი საბჭოთა კავშირი და მთელი საქართველო განიცდიდა რას? აი ამ საშინელ დისონანსს. თუ მისი ბავშვი, არა, მაგალითად რომელიღაც ცეკას ინსტრუქტორის ვთქვათ ბავშვი, არა, შვილი ან ქალიშვილი, ბიჭი ან გოგო, არა მნიშვნელობა. ესე გამოავლენდა რაღაც, ესე იგი, აი თავისუფლება, ნუ ეს ბავშვია ჯერჯერობით, მაგრამ ამის დაშვება არ შეიძლება. იმიტომ რომ ის ხვალ დაჯდება პარლამენტის წინ იმებზე, რა ქვიან, მოითხოვს დამოუკიდებლობას, მოითხოვს პროდასალურ ცივილურ საქართველოს, მაშინ ჩვენი ხელისუფლება განადგურდება. არა, მაშინ ასე ვთქვათ, ჩვენ არ გვექნება ის სასიცოცხლო რესურსები, რაც გვაქვს, არა? და ამიტომ ეს ბავშვი სულელია, მას არ ესმის ცხოვრება. არა, მას თავისუფლება უნდა, რომელიც დამანგრეველია. ამიტომ სწორია როდიონოვი, როდესაც ის დაგჭეხავთ. ესმით, ხო? აი ეს ფსიქოლოგია დღემდე მუშაობს. ეს ხო შიზოფრენია და ვინ გითხრათ რომ ჩვენ შიზოფრენიულ საზოგადოებაში არ ცხოვრობთ? ცხოვრობთ. და ღრმად შიზოფრენიულ და შიზოფრენია უბრალო კი არ არის ამ შემთხვევაში, ეს აგრესიული შიზოფრენია, რომელიც ხოცავს ათეულობით ათას ხალხს, ქართველს. 25000 ადამიანი დაიღუპა ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო ომში, რომელიც იყო კგბ-ს მიერ მოწყობილი ხოცვა, ჟლეტა ქართველების, გენოციდი. ქართველების ხელით გაკეთებული. გესმით, ხო, რა რასთან გვაქვს საქმე? ეს ფსიქოლოგია. ესე იგი, რა ხდება ამ დროს? დაჩმორება, მასიური დაჩმორება, ანუ სერიოზული ნევროზის აკიდება. ხო, ესე იგი, რატომ ნევროზის? იმიტომ რომ შენ იძულებ, შენ ხედავ რა კაცი ჭამეებთან გაქვს საქმე. ეხლა გონიათ მე ვერ ხედავ და ამ ვიდეოს რო დავდებ მე რამელის თქვენ ხო გესმით? და რა ადრე არ დამიდია თუ მარტო თქვენ გელაპარაკებით, არა? და რა მივიღე შედეგად 150 ლარი თვეში, არა? ეს ხო მეტი ხო არაფერი. და რა კიდე, ესე იგი, დამცირება, ხო, ესე იგი ჩემი იდეების მოპარვა, ხო? ესე იგი გაბაიბურება და ესე იგი ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა მიიღოს ვიად გამსახურდია? სიკვდილი. და მე რა პოსტავამ რა მიიღო? სიკვდილი. და ილია ჭავჭავაძემ რა მიიღო? ტყვია შუქში. და რა მიიღეს ქართველებმა აფხაზეთში? გენოციდი. 500000 კაცი გამოაგდეს თავის სახლ. ვინ გამოაგდო? რუსებმა? რუსული არმია ემსახურებოდა ედუარდ შევარდნაძეს. რუსებმა რანაირად გამოაგდეს? შევარდნაძეს ემსახურებოდა ბალტიის ფლოტი და გრაჩოვი.
მან გამოიძახა. რისთვის ემსახურებოდა ეროვნულ ხელისუფლების განადგურებაში. აი, რისთვის ემსახურებოდა. ისევე როგორც როდიონოვი, ქართველმა გამოიძახა. ეს მან კი არ გადაწყვიტა რუსეთის პოლიტბიურო მაგ ეს როდიონოვის გადმოგზავნა საკა არა საქართველოში პარტიული ის მოხდა ესე იგი 9 აპრილს ხო იყო რბევა და 8 აპრილს იყო გადაწყვეტილება მიღებული საქართველოს კომპარტიის გაფართოებულ პლენუმზე იქ ფოფხაძე გამოვიდა სიტყვით ალბათ იცი ცნობილი სიტყვა და მოითხოვა პლენუმმა რა როდიონოვის ესე იგი რუსული ჯარის ნაწილების ესე იგი აღკვეთა მიტინგის არა ქართული მილიციის ძალით იმიტომ რომ შეიძლება ბოლსდებოროს ის ქართული მილიციონერები იყვნენ და როგორ ჩახოცავდნენ საკუთარ შვილებს ესე სტუდენტები იყვნენ თან აბსოლუტურად უდანაშაულო და ყოველი ქართული მილიციელი გულის სიღრმეში ეთანხმებოდა ამ მოთხოვნებს მით უმეტეს ეს შვიდობიანი მიტინგი იყო გესმით ხო რაზეა ლაპარაკი ამიტომ არა, ესე როგორ ვანდობთ ჩვენ დარბევას იმას, რა ქვია, ქართულ მილიციას, არა? ამიტომ ქართული ჯარიც არ გააკეთებს ამას. ამიტომ უნდა გამოვიძახოთ რუსები, რომლებსაც არც ესმით საერთოდ საერთ ჩამოვიდნენ. საქართველოსი არსოს არ ყოფილა. ესე კონტრევოლუცია გონიათ, რაღაცა კრიმინალები გონიათ ეს ბავშვები, იმათ ხო არიციან სად არიან, ხო? იმ დროს ად არის იმის რომ აუხსნა ახლა რუს ჯარისკაც რომ უდანაშაულო ხარ და ნუმკლავ და ნუმჩეხავ არა იმათ ნათქვამი რომ ეს არის ანტისაბჭოთა ესე იგი რაღაც საშინელი არა დანაშაულებრივი კრიმინალური ჯგუფი რომელსაც ხელში უნდა ჩაიგდოს ესე იგი ხელისუფლება არა უკანონოდ რა ესე ფაშისტური მეთოდებით და ისინი უნდა დაისაჯონ არა ეს იცის იმ რუსმა ჯარისკაც დამნაშავე როდიონოვი კი არ არის. დამნაშავე არის ის პლენუმი, რომელმაც გამოიძახა როდიონოვი. ახლა ამ პლენუმზე ორი სიტყვა. ვინ იყო იმ დარბაზში? უნივერსიტეტის რექტორატი. მეცნიერებათა აკადემიის ინსტიტუტების მენეჯმენტი, არა, დირექტორები, მოადგენ ცნობილი ძალიან ინტელიგენტები. წერლები არა კინო მოყვაწეები თეატრალური მოყვაწეები თელი ჩვენი ელიტა ქართული ეხლა ალბათ გაინტერესებთ არა კი მარა ფოფხაძემ რომ აი ფოფხაძემ თქვა მთავარი რომ იცით რა აი ეს უნდა აღიკვეთოს ამის დაშვება შეიძლება და მოდით ესე იგი გამოვიძახოთ ის ძალა რუსული არა რომელიც ამას გააკეთებს და დაამშვიდებს სიტუაციას საქართველოს ეხლა გასაგები იყო აზიალავე იდიოტები ხო არ არიან არა ესმით ხო რასთან არც აქ და რა მოხდა არც ერთი წინააღმდეგი აი ქვინცის ხდა არა ფოფხაძის წინადადების თქმის შემდეგ არა აი მოდი ეს გავაკეთოთ არც ერთი წინააღმდეგი არ იყო რამდენიმე შეუკავებია თავი ხო და 99.9% ეთანხმებოდა ფოფხაძეს ანუ საკუთარი სტუდენტები ჩაახოციეს რუსებს. მე ვლაპარაკობთ ქართულ ფსიქოლოგიაზე. გესმით ხო? ქართველებზე ვლაპარაკობ. კარგად გააცნობიერათ, ვისთან გაქვთ საქმე. ხო? აი ამ საკუთარი სტუდენტები, საკუთარი თავის შვილს უთხრეს, რომ არ გაეკავა იმას. ხო, იმიტომ რომ ესე იგი საშეებო და თავის შვილის მეგობრები არა, აი გვერდით ვიძის უნივერსიტეტის იმას აუდიტორიებში, ისინი ჩახოცეს. მერე რა მოხდა, საინტერესო არა, აი როდიონოვი ეს გააკეთა და ასე ვთქვათ, აი მანამ კომენდანტის საათი იყო, ეს მებრძოლები არა, ნუ მკვლელები ფაქტიურად დარჩენ საქართველოში და ერთი თუ ორი ღამე ეძინათ ყაზარმებში. და გამოვიდა ერთი ქალბატონი, ხო, არ მინდა, იცით, აი, ნამდვილად არ მინდა, ძალიან ცნობილი, ესე თეატრალური მოყვაწე. ძალიან ცნობილი რეჟისორის ესე იგი მეუღლე და ასე შემდეგ და ერთი კიდე გამოვიდა ისტორიკოსი, ძალიან ცნობილი ჩვენი ესე ქალბატონი და
კიდე ერთი კალბატონი რომელიც ახლა პარიშია, დიდი ხანია, ხო, ესე იგი წავიდა პარიში, იმიტომ რომ მიხვდა რომ რაც მან გააკეთა, ეს ადამიანის იმას ეწინააღმდეგება ბუნებას. და იმ კალბატონმა რომელიც იყო ესე იგი კომკავშირის დივანი საქართველოს და ამ მეორე კალბატონმა და მესამე სამი კალბატონი იყო ძალიან ცნობილი. Ара, ძალიან ცნობილი სახეები. Ტელევიზიით რა თქოს. Იცით რა, ჩვენ ახლა მივდივართ აი ამ ყაზარმაში, რომ დავათვალიეროთ, რამდენად კომფორტულად არიან იქ მოწყობილი ჩვენი ესე იგი ესე აი ეს ჯარისკაცები. ესენი ხო ჩვენი შვილები არიან. Მაგალითად, მიგვაქვს ბალიშები, თეთრეული. Ара, აგერ შევაგროვეთ რაღაცა პატარა საჭმელი და ესე იგი ისე რომ ნორმა ხო ყაზარმაში რა საჭმელი ექნებათ მათ არა ამიტომ მოდით ქართული სუფრის გემო გავასინჯოთ შემწვარი ქათმები რა ეს ტექსტი ტელევიზიით პირდაპირ ტრანსლირებდა გესმით ხო და ეს კაცი რომელიც აქ ტყუილებზე მელაპარაკებდა ხო აი ესე იგი ერთ-ერთ გადაცემაში ეთანხმება როდიონოს ამბობს რომ ეს აბსოლუტურად სწორი იყო რა თქმა უნდა იმ ქალბატონებსაც ეთანხმება პლენუმსაც ეთანხმება არა და საერთოდ მამალი კაგებეშნიკია აქედან გამომდინარე ხო და მტერი ქართველების აი ეს დუშკა ესე იგი ტიპი ხო რომელიც დღეს აცინებს სტუდენტებს ანეკდოტებით და რომელიც სტუდენტებს ძალიან უყვართ ეს ვაჟბატონი ხო და ამასობაში ესე იგი გაიგეს რომ ამან ესა და ეს გააკეთა რა თუ სტუდენტი სერიოზულია ანუ მიხვდა რა მაგალითად ნერას ვაპარაკო ჩახვდა ხო იმას შეიძლება ინფარქტი დაემართოს იმიტომ რომ ის მისი პროფესორი რა არის ფსიქოსომატური დაავადებების წყარო სადებს ფსიქოსომატური დაავადების წყარო პოლიტიკური ინკონგრუენტობაში ცხოვრებისეულ კონფლიქტებში, რომელთაც საკუთარი თავის მოტყუების მცდელობაში, გესმით ხო? ანუ მორალური ტიპ რა არის? მორალი არის სწორედ შინაგანი ხმების დისკურსი. არა, როცა მორალური პრობლემა, ეს არის რა, გადაუწყვეტელი კონფლიქტი, აზრობრივად გადაუწყვეტელი და ემოციურად და განწყობისეულად გადაუწყვეტელი კონფლიქტი, რომელიც ჩემ მეტალობაში არის. ჩვენ დღემდე გვაწამებენ კოგნიტური დისონანსებით. ხო, მაგალითად ტელევიზიას თავარ აქვს. თავი ქვია, ხო, ხო, გონი, ხო. აი რუსთავი ორის შემ თავი, ხო. თავარ აქვს ოპოზიციური, თავარ ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსად და ექსპერტად გამოყავს ირინა სარიშვილი. ვინ არის ირინა სარიშვილი? ვინც ოფიციალურად მოითხოვა მოქალაქეთა კავშირის ხდომაზე რომელიც ფილარმონიაში იმართებოდა რა შევარდნაძე იქო იყო მთელი მოქალაქეთა კავშირი იქ იყო მოითხოვა ზვიად გამსახურდიას მკვლელობა ამის შემდეგ მოკლეს კიდეც ხო ხო ვიცით ეს ადამიანი ვინ არის ეს ადამიანი არის მთავარი ოპოზიციონერი და თქვენ გინდათ მითხრათ რომ თავი არხი ოპოზიციური არხია და ამის გჯერა კოგნიტურ დისონანსს ვერ ამჩნევთ გესმით ხო რა ძელაკო ტოტალური ტყვილია ხო და უბრალო ტყვილი რო იყო ჯანდაბა სისხლიანი ტყვილია ბოროტი ტყვილია იმიტომ რომ საქართველოს 20% დაკარგულია ანუ საქართველოა ოკუპირებული არა აფხაზეთია ოკუპირებული და სამაჩაბლო ეგეთ ქვეყნები არ არსებობს. საქართველო ოკუპირებული და რუსეთის ჯარი დგას 40 კილომეტრში დედაქალაქიდან. ეს ხო მუდმივი პრესია. ეს ხო განაპირობებს მთელ პოლიტიკურ სიტუაციას საქართველოში. გესმით ხო რაზე ელაპარაკები? ეხლა თქვენ შეიძლება გითხოთ, კი ბატონო, თქვენ ამას ველაპარაკობთ არგეშინიათ. იცი რა ინფარქტი ნამდვილად არ დავებათ. იმიტომ რომ მე არ მაქვს შინაგანი დისონანსი. მე ვმუშაო ჩემ შინაგან დისონანსებთან, შინაგან კონფლიქტებთან, ხო? და მაქვს ჩემი რეცეპტი ამ კონფლიქტების გადაწყვეტის. ამ რეცეპტებს ქვია
არა ეპიმელეა და მუშაობა საკუთარ თავთან არა ეს არის ფსიქოთერაპევტის საქმე ხო ასე რომ ინფარქტით მე არა ახლა მანქანას თუ დამაჯახებენ კი სხვა შორის დამაჯახეს ერთხელ კიდე მცდელობა იყო და ნუ გადავრჩივი ხო კი ბატონო კი ბატო არ არის პრობლემა ასე იგი ფიზიკურად შეიძლება როდიონოვი გამოიძახოთ და დამჭეხოთ პრობლემა არ არის არა მაგრამ ინფარქტით გადაიცვები თქვენ და არა მე არა ვაჟბატონებო და ქალბატონებო და გეტყობათ კიდე სხვა ჩვენს სახელზე გამომეტყვა როგორ სუნთქავთ როგორ დადიხართ არა ესე გეტყობათ რომ ჩმორიკები ხართ არა ქართველი კაგებისტი ჩმორები და მე ჩმორი არა ვარ და არასოდეს არ ყოფილვარ თქვენ გაგასხობთ ამიტომ ინფარქტები და ასე ვთქვათ ფსიქოსომატური დაავადებები თქვენსკენ მოიკითხეთ გასაგებია ხო ეს რა შეეხება, ესე იგი დაנגრეულ და დაჩეხილ საქართველოს და ქართულ კაციჯამიურ ელიტას. ხო? და იმას თუ რა პოლიტიკურ სიტუაციაში გაცხოვრებთ თქვენ ახალგაზრდებო. და რას გიპირებთ თქვენ ახალგაზრდებო ხვალ აი ეს ხროვა მგლების, რომელიც თავზე გვაზის. და რომელიც თავზე დაგვასვა ედუარდ შევარდნაძე 1992 წელს. როცა მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება და დააბრუნა საბჭოთა ნომენკლატურა ხელისუფლებაში და დაუქვემდებარა მთელი საქართველო კრემლს. კრემლი გმართავს ხადია, პუტინია ჩვენი პრეზიდენტი. და არა ის ქალბატონი, რომელიც გზის სადღაც და არის ასე ვთქვათ რაღაცა გაუგებარი რამ არა, ესე იგი პრეზიდენტს ამდენ თუ დაარქვა. ხო. Ну каргит. ეს არ არის პოლიტიკა. ეს არის ფსიქოსომატური, ესე იგი, დაავადებების რა გენეზისის შესახებ ლექცია. ხო? რა არის ხეულის ენა? რა არის ასე ვთქვათ ენა რაციონალური ჩვენი, არა? რომელ ფიქრებს გამოებმება ხოლმე ჩვენი ხეული? არას ეგ საინტერესო უყურებთ. სხეული გამოებმება და ებმის, ასე ვთქვათ, ჩემ კონფორმიზმს. თუ ებმის იმ რეალურ ხმას, რომელიც ჩემში არის, რომელიც არ ეთანხმება არა ჩრდილოკორეულ ფსიქოლოგიას. ხო, აი სხეული რომელ ხარეზე რეაგირებს ჩემი? სხეული რეაგირებს იმ კონგრუენტობას. არა კონფლიქტს. ხო? როგორ გავამთლიანო ჩემი თავი და როგორ გავხადო სხეული თავის, როგორ მართო სხეული? იმიტომ რომ როგორ შემიძლია მე სხეული მართო თუ ინკონგრუენტული ვარ შინაგან, ხო? მაშინ მე სხეული მართავს და ნევროზი მართავს, შიში მართავს. არა, ესე იგი, გესმით, ხო? და არა მე ვმართავ ჩემ ფსიქიკას, ჩემ ფიქრებს და ჩემ სხეულს. მე ვეღარ ვმართო. მე აღარავინ აღარა ვარ. გესმით, ხო? ჩემი შინაგანი მენტალური ინკონგრუენტობა ხდება დამანგრეველი ჩემი ფიქრების, ჩემი ემოციების, ჩემი სხეულის, ხო? და ესე იგი, ჩემი ქცევის. ნევროზი მარტო აკი არ არის. ნევროზი ქცევა. ამავე დროს არის რა მო დავახასიათოთ ხო არის ფიქრები, არის ემოციური მხარე, არის სხეულებრივი რეაქციები ფსიქოსომატური და არის რა დეზორიენტირებული ქცევა, აი რა არის ნევროზი. ხო? ეს კომპლექსი არის საშინელება, იმიტომ რომ ესე იგი მე ვერ ვორიენტირებ სამყაროში, როცა მაქ ნევროზი დაბნეული ვარ. მე მჭირდება ვინ ფსიქოლოგი, ან ვიღაცა, ან ექიმი, რომ რა, იმიტომ რომ აუტანელია ეს სიტუაცია. მე ვგრძნობ, რომ ვინგრევ, ხო, შინაგანად. ამიტომ ესე იგი, არაფერი აღარ შემიძლია, ვერაფერი ვერ გამიგია რა ხდება. არა ვარ ბურანში და ბურუსში, იმიტომ რომ ხედველობა დამიქვეით და რა არის ხედველობა? ტვინის ფუნქცია აქ არის ცენტრები უკან, ხო? ესე იგი თუ ტვინში რევოლუცია არის, არა, ერთი მხარე მეორეს ეწინააღმდეგება და ომია სამოქალაქო ჩემ ტვინში, ხო? მხედველობა პირველ რიგში, ესე იგი, ვარ დაბნეო. მემართება რა? ესე იგი,
კოორდინაციის დარღვევა სიარულის, რა, ესე იგი, ვესტიბულარული აპარატის პრობლემები მეტყება, რა, ესე იგი, იმიტომ რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, ჯერთი ყურთან არის, რა, ესე იგი, ამიტომ როდესაც მე მესმის და ესე იგი, ვერბალური აქტივობა სმენითია, ხო, ესე იგი და როდესაც ერთი აზრი ეწინააღმდეგება მეორე არს, მარცხენა ყური ეწინააღმდეგება მარჯვენა ყურს, მარცხენას ერთი ესმის, მარჯვენას მეორე, დაბნეულობა, ქაოსია. ხო, გასაგებია რომ მე აბსოლუტურად დეზორიენტირებული ვარ. მე ვეღარ მართავ ერთ ჩემ ემოციას, საერთოდ ვერ გამიგია საიდან მოდიან ეს ფიქრები, რა მჭირს, ხო? შიზოფრენია მემართება, გაორება მემართება. Da es ert adamianze laparaki tel kveqana amdreshi es ari ra uquret putini rogor martav sakartvelos totaluri nevrozit kho dezorientatsit terori kho psikhologiuri teroria fiziologiuri teroria es ar ari autsvebeli tanki dagajara khatkinda tanki ara amshinagani inkongruentobit da disonansebit ara mteli eri ari ghrmat daavadebu ragad ginda an atomuri bombi an tank agar gchirdeba ara psikhosomaturi daavadebebi mospoben sakartvelos dezorientirebuli adamiani ara visats ginda imas airchevs irina sarishvils kalbatons airchevs autsvebulat ara თან რას გვეუბნებიან უყურეთ ინკონგრუენტობა რომ აქ და ამჟამად იცხოვრებ ხო აქ და ამჟამად რა არის მოდი დავივიწყოთ რომ ირინა სარიშვილი გუშინ შეცდა მოკი რაღაც კაციჭამია იყო გუშინ თქვა ვიღაცა ნუ ახლა არა უცებოთ მარტო ირინა რა მე დღეს ისინი სტორ პოზიციას იყვნენ გესმით ხო გუშინ ახლა ეს ერთ-ერთი ლექციაზე ვთქვი და გავიმეორებ გუშინ ერთი ფეხი მოგაჭამა არა დღეს მეორე ფეხით იმიტომ რომ სტორ პოზიციას იკავებს აქ დამჟამად 100 კინკილად მივარ სამჩევნო ყულთან და მივცემ მას ხმას იმიტომ რომ დღეს სტორ პოზიცია აქ დამჟამად ის მართალია რა მოხდება ხვალ მეორე ფეხს მომაჭავს აუცილებლად ხო გესმით ხო რა ხდება ხო აქ და ამჟამად რა არის აქ და ამჟამად ძალიან სერიოზული და ღრმა ესე იგი ფილოსოფიური ესე იგი ხედვა დროისა და სივრცის ქრონოტოპის მაგრამ ეს ესოდენ მარტივი არ არის ეს ხო მე გავჩერდებით ამაზე იმიტომ რომ ფსიქოლოგიაში ძალიან მნიშვნელოვანია ხო გესტალტ ფსიქოთერაპია ში მთავარი წამყვანი ის არის ასე ვთქვათ აი ეს აქ და ამჟამად და შესაბამისი ცნობიერება ხო ამიტომ ამაზე ვისაუბრებთ ხო მაგრამ ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ რა ჰიბრიდულ ომზე რომელიც ემყარება ფილოსოფიურ პოსტულატს და ჰიბრიდულმა ომმა გადააქცია ფილოსოფიური პოსტულატი ადამიანების გამოშტერების და მანიპულირების რა სუგესტიურ იარაღად აქ და ამჟამად ხო მოდით მივიღოთ ის ადამიანები პოლიტიკოსები როგორც ისინი დღეს არიან გავანებოთ თავი ქეკლას წარსულში და წარსულში კაცჭამები იყვნენ, ნუ რა მოხდა, ეხლა ხომ სტორი პოზიციაა და ასე შემდეგ. და დებილები ვართ ჩვენ. არა ვართ დებილები. შესა, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძე გვეუბნება, კაცო, აკაკი წერეთელი გვეუბნება, რომ აწმყო შობილი წარსულისა და შობილია მომავლის და ნუ დაივიწყებ საკუთარ ისტორიას, ესე იგი დიდი ბოდიში ფრიც პერლს დაუჯერო თუ ილია ჭავჭავაძეს დაუჯერო აკაკი წერეთელს და ესე იგი დაუჯერო მაგალითად ლაიბნიც რომელიც პირველად თქვა ეს რომ აწყობს შობილია წარსულიდან და შობილია მომავლის იმიტომ რომ ლაიბნიცმა დროის კონცეფცია ასე ვთქვათ გაგვიცნობია რო დრო არის ვექტორული ფუნქცია და არა წერტილი და აქ და ამჟამად წერტილია რომელსაც არც დრო აქვს აქ ციფრი აქვს გესმით ხო და ვექტორული ფუნქცია თოა ლაპარაკია იმაზე რომ რაღაცა საიდანღაც მოდის და სადღაც მიდის და დრო განცობადია რა ქრონოტოპი და გაშლადია ქრონოტოპი ისევე როგორც თხრობა
ტექსტი. ხო, ტექსტი ქრონოტოპში უნდა გაიშო. აბა სხვანაირ როგორ? სხვანაირ ის ტექსტი არ არის. ხო, ნარატივს რო ვეძახით ყოველ წუთში, ნარატივი, ნარატივი. ნარატივი არის თხრობა და თხრობა არის გაშლილი. ასე ვთქვათ, კოგნიტური არა პროცესი დროში და სივრცეში. Tu es archteba shterebi vart da idiotebi, mashin adamianebi agaro vart. Tu ak damjamat kholo da meti araperi, chven adamianebi aravart vart maimunebi, dro arts istoria gvak, arts semantika gvak, arts mishnelobebi sistema gvak, arts ena gvak, araperi ara gvak. Es ari hibriduri omi chven snoberobis dinamde. Ara ramdeni psikhologi da filosofosi ესეიგი გმოძღრავს რომ იცხოვრეთ აქ და ამჟამად, ანუ მედროვეები იყავითო, ხო? ამ წუთით იცხოვრებთო. დაივიწყეთო ყველაფერიო და რასაც ახლა გელაპარაკებიან, არა, ის შეჭამეთ და გადაყლაბეთ. ისე რომ არ არის საჭირო ანალიზი, საიდან მოდის ეს აზრები, რა ისტორია აქვს ამ ხალხს, ვინც ამას გველაპარაკება. რატო ვლაპარაკობ ახლა მე იმ ვიღაცა კაცზე, რომელიც ოდესღაც 99 წელს როდიონოვის მხარე დაიჭირა ახლა. როდის იყო კაცო ეს? ახლა სრულიად სხვა პოზიციაზე, ახლა ის სწორ პოზიციაზე დგას, არა, ამიტომ დაუჯეროთ მას და არა დათოს. მე რატო უნდა დაბჯეროთ? ის არის, ასე ვთქვათ, ხო, დასაჯერებელი. იმიტომ რომ ის იმეორებს და მის გვერდით დგანან მისი კოლეგები, რომელიც ზუსტად იგივეს ლაპარაკობენ. და მე კი ვარ მარტო ამ შემთხვევაში, მინშინს ვერ, უსები რო ეთქვე რატო. და იმიტომ რომ მე არა ვარ მაფიის წევრი და ისეთი არის. საბჭოთა მაფიის წევრი, პრორუსული მაფიის წევრი, კრემლის მაფიის წევრი, არა ვარ. გესმით ხო? ამიტომ ვარ ამ დღეში, რა დღეშიც ვარ. Да карг дღეში რამდენოთ არ არის. ხო? არც ღმერთმა არ მომცეს უკეთესი დღე. უკეთეს დღეს მათ უსურვებ. მათ კონდეთ არა დოვლათი, მათქო რატო? იმიტომ რომ ეს დოვლათი შხამათ ერგებაც და მე არ მინდა ეგეც დოვლათი. მე მინდა მქონდეს ჩემი თავი. და ვიყო ადამიანი და არა მაიმუნი ამ ქვეყანაში. ერთი ცხოვრება მაქვს და კიდევაც რომ იმაშია საქმე, ახლა აკ ევრო რემონტი მაქვს თუ არა მაქვს, არა? მიმიფურთხები ევრო რემონტისთვის. ადამიანი იყავე და პიროვნება იყავე და იცხოვრე და ისუნთქე. დაგაჯახებენ მანქანას, დაგაჯა როდიორდოს გამოგიჯახებენ, რა თქმა უნდა. მეშინია არა, არ მეშინია. არ მეშინია, იმიტომ რომ შიში მე გადამაქცევს მონათ. ვის უნდა დავემონა აი ამ ტიპებს? ხო? რატო გეუბნებით ახლა ამას თქვენ? იმიტომ რომ მე ძალიან მინდა რომ თქვენ ფართოდ გაახილოთ თვალები და ასე ვთქვათ და დაინახოთ ის ჯოჯოხეთი რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და დარჩეთ ადამიანები. ძალიან ძლიერი მოთხოვნაა, ხო? დიახ, ნამდვილი ადამიანი ჯოჯოხეთშიც ადამიანია. და ადამიანობა ბრძოლა უზარმაზარ ველზე, რომელშიც უამრავი მტერი ყავს და რო დარჩეა და მტერი არა შენთან მებრძოლი, არამედ ადამიანთან მებრძოლი და ადამიანურობასთან მებრძოლი. ეს ხო ანტიადამიანური ძალა? ხო გესმით არა? აქ მხოლოდ პოლიტიკა არ არის, ეს არის ძალა ანტიადამიანური ზოგადად. არა, ამიტომ ჩვენ ვიბრძვით იმას თავს, რომ ჩვენი სახე შევინარჩუნოთ ადამიანის. არა და ეს ძალიან სერიოზული ბრძოლაა, იმიტომ რომ ეს არის ბრძოლა სულიერი. არა თუ მხოლოდ ფიზიკა თუ არის, მაშინ იყავი კონფორმისტი და მოაგვარე შენი ფიზიკური არსებობა და იყავი ბედნიერი ფიზიკურად, არა, სოციალურად მოწყობილი. და კი, გექნება აუცილებლად შინაგანი კონფლიქტი. კი, გექნება. მაგრამ შინაგანი კონფლიქტი ჯობია კონდეს თუ ჯობია რომ არაფერი არ კონდეს საერთოდ. არა, და თუ შენ შინაგან კონფლიქტზე ხარ თანახმა, რომ ასე იცხოვრო, მარჯვენა ხემისფერო ერთ ფიქრობდეს და მარცხენა მეორეს, არა, შენ როგორმე დაშჯი შენ თავს. ჩაკლავ შენში ადამიანს. ჩაკლავ შენში, არა, რაღაც ზნეობრივ. ზნეობა ხო არაფერი არ არის, რა არის ზნეობა? აქვს მატერიალური გამოხატულება?
შეიძლება ფიზიოლოგიურად არა ენცეფალოგრაფში თუ რა ქვია იმას დაიჭიროს ნეობრივი პროცესი არა არაფერი არ არის არ არსებობს ნეობარი ტყვილი ხო ამიტომ ჩაკლავ თუ არ ჩაკლავ რაც არ არსებობს რამიშულობა და ევრო რემონტი არსებობს აგერ არის სრულიად მატერიალური ეგერ გარაში მანქანა რო თქვა სრულიად მატერიალური ზნეობა რა გინახია თვალი ძნეობა დაგინახავს ძმე წონა აქვს უნია აგემო აქ არა ხელს მოკიდებ არა გამოიყენებ რამეში პირიქით რომ ჯუფი არ კონტეს თუ რაში გამოიყენებ დაგანგრევს თუ გაქ ხო ესე იგი რაღაცა კონფლიქტს გაგიჩენს რაღაც დისონანს გაგიჩენს ფსიქოსომატურ დაავადებას აკიდებს რადგან და სული ან ძნეობა არა ესე იგი ვის რაში დარჩენია საერთოდ ვის რაში ჭირდება გესმით იცხოვრე რა იყავი ბედნიერი ნუ შეიძლება კაცი ჩამეადე ხო დიდი ამბავი ნუ შეჭა ის კაც მაინც მოკვდება ვიღაც უბედურია რა ახლა ნუ ჯობია შეჭამო რაღაცა ასე ვთქვა რომ არ დაიკარგოს არა ესე იგი რატომაც არა ხო მით უმეტეს თუ რაღაცა მოიმატებ კიდე ერთ ფლიგელს ახს მიუშენებ არა და ასე გასაგებია ხო ესე ფსიქოლოგი ასარჩევად გვაქვს საქმე. გინდა ბედნიერება ჯოჯოხეთში თუ გინდა ადამიანური ცხოვრება მართალია მატერიალურად ძალიან ასე ვთქვათ ძალიან უბადრუკი ხო? კი. მაგრამ